მშვიდობა თქვენდა, ჩემო ძვირფასებო, ჩემო გევლო ზაზა უკან ეფარა. მრავალშობა ახალ წელს დაგასწროთ დალოცვილმა, იხარეთ, იბედნიერეთ. პირდაპირ საქმეზე გადავალ ახლა ჩემო ძვირფასებო. უამრავი ადამიანი მწერს ჩემს ძმობილზე, ზურაბ გაგნიძეზე, მის მალამუებზე. მე რეკლამა მიდევს აზოსპერმიაზე, მამაკაცის უშვილობაზე, სადაც ზურა საუბრობს, მისი მკურნალია ის, რომ ზურა მალამო, დიახ, ჩემო ძვირფასებო, ზურა მალამოებსაც ამზადებდა და ამზადებს კიდეც და ეს ორი მალამო არის აგერ ხელში მიკავია, გაჩვენებთ, იმიტომ რომ უამრავმა ადამიანმა არ იცის მის შესახებ, კიდე გავიმეორებ და თქვენც პასუხსაც გაცემთ და ხალხიც გაიგებს. ეს არის ჰერბამედი, ჩემო ძვირფასებო, რომელიც შეიქმნა ნაწოლებისთვის, 30 წლის შრომაა შინ ჩადებული ზურასი. ოღონდ ეს სხვა ზურა გაგნიძეა, არ არის ის ზურა გაგნიძე. ჩემი ძმობილი, რომელმაც მართლა სიცოცხლე მაჩუქაო რომ იტყვია, შემოვერვე და გია გენაცვალე ამ კაცის გაცნობისთვის. ჩემ გია სულაქველეძეზეა საუბარი. ჩემო ძვირფასებო, ნაწოლებისთვის შეიქმნა ეს მალამო, აფთიაქებში იყიდებოდა, როგორც ვთქვი, 30 წლის შრომაა შინ ჩადებული. არა მარტო ნაწოლებს, ჰერპესი გინდა, საშვილოსნოს ეროზია გინდა, სტომატოლოგიაში ღრძილების, მაგალითად სისხლის დენა შეგიძლიათ წაისვათ, შემდეგ გადაყლაპოთ, კუჭსაც უხდება, ჩემო კარგებო, მზის ალერგია და საერთოდ უებარია და უნივერსალურია, ყველაფერს თითქმის რომ იტყვიან, სურათები მაქვს. მე მორჩენილი ადამიანების სურათები გვაქვს, ვინც დაინტერესდება, მე გადაუგზავნი, ძალიან ისეთი საყურებელია, არ ვდებ, ნამდვილად არ დავდებ, მაგრამ ვინც დაინტერესდება, აუცილებლად მე ვანახებ ამ სურათებს და ამ მალამოს შესახებაც აუხსნის ყველაფერს. რა თქმა უნდა, ზურასთან კონსულტაცია უფასოა, ჩემო ძვირფასებო და დამიკავშირდით და რა მინდა გითხრათ, ყველა ოჯახში უნდა იყოს ყველა ოჯახში. ყველა ოჯახში. და არა მარტო ოჯახში, ყველა ადამიანს, ვისაც ლაშქრობები უყვარს, ზოგი ნადირობს, ზოგი თევზაობს, მთაში, ყველას უნდა ედოს გუდაში, მანქანაში და აი საერთოდ ეს ისეთი მალამოა რა. დამიჯერეთ. მისი ფასი არის 40 ლარი, ჩემო ძვირფასებო. მცენარეულია და სრულიად უვნებელი. კიდევ ვიმეორებ, 40 ლარი და ამას აფთიაქებში ვეღარ შეხვდებით, მხოლოდ ან ჩემთან, ან ზურასთან. ეს ერთი. აი ეს კიდევ არის სახსრების მალამო. ეს არის ახალი შექმნილი სახსრების მალამო, რომელიც მუშაობს ართრიტებზე. გამაყუჩებელი თვისებები აქვს მხოლოდ ართრიტებზე. შეიძლება სხვა რაღაცა გააყუჩოს ტკივილი მოხსნას, მაგრამ უშუალოდ ართრიტებზე. არ ვიცი რამდენად სწორად ვიძახი ახლა. განსხვავებით ჰერბამედისგან, ეს არის ძალიან ძნელი დასამზადებელი, ჩემო ძვირფასებო. დიდი პროცესი, თითქმის ერთი წელი სჭირდება. სეზონური მცენარეა, გვიან შემოდგომაზე შემოდის, შემდეგ ნახევარ წელზე მეტი ეს ნაყინი უნდა იდგეს. და განსხვავებით ჰერბამედისა, ჩემო ძვირფასებო, ეს ალერგიულმა ადამიანმა არ უნდა წაისვას, ვისაც ალერგიული, ვისაც ბალახებზე და მცენარეებზე აქვს საერთოდ ალერგია. არც ჭრილობებზე არ არის რეკომენდირებული და არც გამონაყარზე. დანარჩენად დამიკავშირდებით და აგიხსნით. ართრიტებზე მუშაობს არაჩვეულებრივად, ჩემო ძვირფასებო. და მცირე რაოდენობით არის. ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, ნუ გწყდებათ გული. რამოდენიმე მეგობარს დაწყდა გული. თქვენ რომ იცოდეთ, როგორ ჯოჯოხეთური შრომით და წვალებით ეს ადამიანი კრებს ამ მცენარეებს, მეც ვეხმარები, ფირიც დავდე თუ გახსოვთ მე, იქ ბაკურიანისკენ ვიყავით ტყეში, ღრეში.. მისი ფასია 50 ლარი. დამიკავშირდით, ჩემო ძვირფასებო. ჩემი მოძებნა ადვილია და რა ვიცი, კიდე გემეორებთ, კონსულტაცია ზურასთან არის უფასო. ახლა რაც შეეხება აზოოსპერმიას, მამაკაცის უშვილობას. აქედან გამომდინარე, სხვა რაღაცებზეც მირეკავენ ახალგაზრდა კაცები და ჩემო ძვირფასებო, მე ერთი რაც შემიძლია გირჩიოთ, ზურას აქვს მალამო, რომელიც პროფილაქტიკის მიზნით ალბათ ყოველ 6 თვეში მამაკაცებმა აი სწორი ნაწლავის არეში და არა მარტო მამაკაცებმა უნდა რომ იტყვიან, ასეა თუ ისეა, დამიკავშირდით, ძალიან გამიგრძელდა და ყველაფერზე ამომწურავ პასუხს გაგცემთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ კომენტარებში. ეხა სურათებს არ ვდებ შეგნებულად და კიდე რაღაცებს მერიდება არ ვიძახი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მერე კომენტარებში რომ გაუგებრობა არ იყოს და ჰერბამედი, ჩემო ძვირფასებო, 40 ლარი, სახსრების მალამო 50 ლარი. ხვავი და ბარაქვა არ მოგაკლოთ დალოცვილმა, იხარეთ, იბედნიერეთ, მოსარიდებელი არაფერი არ არის. ახალგაზრდა მამაკაცებო, დამიკავშირდით და ქალბატონები თუ დამიკავშირდებით, გადაგამასემართებთ ან ზურასთან, ან არის ქალბატონი ჩვენთან და გაგესაუბრებათ, დაგელაპარაკებათ. იხარეთ და იბედნიერეთ, კოცნით, მრავალჟამიერ, მრავალჟამიერ, მრავალჟამიერ. ისეთი წელი ყოფილიყოს, რომ არანაირი მალამო და წამალი არ დაგჭირებოდეს არავის, ჩემო ძვირფასებო. ისე ჯანმრთელად ყოფილიყავით. კოცნით და გეფერებით. მერთი თქვენსკენ.